თანამე მამულენო გილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის 100 წლის თავს. გილოცავთ თქვენ შეიარაღებული ძალების ჯარისკაცებო. გილოცავთ იმიტომ რომ ჩვენი წინაპრების მახვილი და დროშა არაზუსტ დაგიწევიათ და დღესაც ამაყად ემსახურებით სამშობლოს ქვეყნის შიგნით და საერთაშორისო მისიებში. პატივს მივაგებ თქვენ თანამებრძოლებს, რომლებაც სიცოცხლე ჩვენ სამშობლოს შესწირეს. ულოცავ ჩვენ აფხაზ და ოს თანამემამულეებს, იმიტომ რომ საქართველოს გამთლიანება მათთან ერთად მოხდება. და იმიტომ რომ 91 წელს, როდესაც ჩვენ თავისუფლებას აღვადგენდით, ჩვენ ერთად ვიდექით იმ რეფერენდუმში, რომელმაც მთელ მსოფლიოს და ჩვენ ერს ნათლად უთხრა, რომ საქართველო დამოუკიდებელი ქვეყანაა. თქვენო უწმინდესობავ, ქართულ ეკლესიას ულოცავ თქვენთან ერთად, იმიტომ რომ საუკუნეების განმავლობაში სწორედ ეკლესიის სიმტკიცე გვაძლევდა ჩვენ და ჩვენ წინაპრებს უნარს შეგვენარჩუნებინა ჩვენი სახელმწიფოებრიობა. ულოცავ უკლებრივ ყველა უმცირესობის წარმომადგენელს, რადგან განსაკუთრებულობა ქართული სახელმწიფოსი სწორედ ჩვენს მრავალფეროვნებაშია და იმის აღიარებაშია, რომ განსხვავებულები ვქმნით ერთ ძლიერ სახელმწიფოს. ულოცავ დღევანდელ დღეს ჩვენი დიასპორის წარმომადგენლებს, მთელი მსოფლიოს მასშტაბით ისინი ჩვენთან ერთად ზეიმობენ. მათი წინაპრების ღვაწლმა მოითხოვანა ჩვენი ქვეყანა დღემდე და ის პირველი გამოუკიდებლობაც მათმა წინაპრებმა გამოაცხადეს. დღევანდელ დღეს ულოცავ ჩვენი კულტურის, სპორტის, მეცნიერების წარმომადგენლებს მათი გამარჯვებების ჩვენ აი ამ კვირის განმავლობაში კიდევ ერთხელ ვიზეიმეთ. დღევანდელ დღეს ულოცავ იმ ქართულ ოჯახებს, რომლებიც რთულ ვითარებაში არ შეძლებენ და ამ ქვეყნის ყველა სირთულე თავის თავზე გადაიტანეს და საკუთარი ოჯახების გაძლიერებით აძლიერებენ ჩვენ სამშობლოს. დღევანდელ დღეს ულოცავ ჩვენ მეგობრებს და მადლობას უხდი მათ იმისთვის, რომ ისინი ჩვენთან ერთად დგანა, იმისთვის, რომ ამ რთულ ვითარებაში ისინი ამტკიცებენ მხარდაჭერას ჩვენი ქვეყნისთვის. ასეთი წარმომადგენლობითი დელეგაციები, რაც დღეს საქართველოში არის, ამდე არ ყოფილა და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ეს იმ გამარჯვებების საწინდარია, რომელიც ჩვენ სტრატეგიულ მიზნამდე, ჩვენს ნატოსა და ევროკავშირის წევრობამდე მიგვიყვანს. დღევანდელ დღეს ულოცავ ბატონო პრემიერო, გილოცავ თქვენ დამთავრობას და მართველ პარტიას. დღევანდელ დღეს ულოცავ ყველა ოპოზიციურ პარტიას და საზოგადოებრივ გაერთიანებას, იმიტომ რომ ჩვენ დემოკრატიას სწორედ ეს მრავალფეროვნება ქმნის. ჩვენ ამ სიძლიერით ვაძლიერებ დემოკრატიულ საქართველოს და მე მინდა მასმედიას მიულოცო დღევანდელი დღე, იმიტომ რომ დემოკრატია თქვენი თავისუფლების გარეშე ვერ შედგებოდა. სრულიად ყველა საქართველოს მოქალაქეს გილოცავთ ამ მნიშვნელოვან თარიღს. დღეიდან ჩვენ გადავაბიჯებთ ახალ ასწლეულში ჩვენი რესპუბლიკისა და მომავალ ასწლეულს გავივლით ისევე იმ პრინციპებით და იმ ღირებულებით, რაც ჩვენს წინაპრებს გაუმულია. აქ მიზანი ნათელია, ჩვენ უნდა შევინარჩუნოთ ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობა, ჩვენ უნდა შევქმნათ ქვეყანა თავისუფალი, რომელშიც თავისუფალი მოქალაქეები მათი მრავალმხრივი ნიჭის განვითარება გააძლიერებს ჩვენ სამშობლოს და ისევე მისცემს მომავალ თაობებს
მიღწევებს, როგორც ეს ჩვენ წინაპრებს მიუციათ მთელი კაცობრიობისათვის. დღევანდელი მდგრადობა და ერთობა ჩვენი ერისა. მე ნათლად მაჩვენებს იმას, რომ საქართველო გამარჯვების გზაზე დგას და ჩვენ მეგობრებთან ერთად ჩვენ ამიერიდან მხოლოდ გამარჯვების გზით ვივლით. ღმერთი გვარავდეს თქვენ და ღმერთი ბარავდეს საქართველოს.